ერთდროულად ათვისებას იწყებს, თანაც ერთდროულად სამივე მიმართულებით, სატელეფონო, ინტერნეტისა და საკაბელო ტელევიზიის სეგმენტებში აბონენტების წართმევას ის დანარჩენი კონკურენტებისთვის ერთი ხელის დაკვრით აპირებს სერვის პაკეტით, რომელიც სამივე პროდუქტს მოიცავს და სულ 44 ლარი ღირს. ინტერნეტი, ტელეფონი და ტელევიზია ერთიან პაკეტში. ეს კომპანია Silknet-ის ახალი შეთავაზებაა. სატარიფო გეგმა იმ აბონენტებზეა გათვლილი, რომლებიც სამივე სერვისს იყენებენ. ერთიანი ანგარიშწორება კი მათ ფულის დაზოგვის საშუალებას მისცემს. ერთიანი პაკეტით სარგებლობისას აბონენტი იმაზე ნაკლებს გადაიხდის, ვიდრე ამ პროდუქტების ცალკე შეძენა დაუჩდებოდა. თუ ჩვენ გადავხედავთ დღეს არსებულ ბაზარს, კომპანიამ ამაზე იმუშავა. აბონენტს ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენთან შეძენილი, ანუ Silknet-ში შეძენილი აი სამმაგი შეთავაზების პაკეტი საგრძნობლად იაფიუჯდება, ვიდრე ნებისმიერ სხვა ჩვენ კონკურენტთან შეძენილი ერთი ან ორი და სხვადასხვა კომპანიაში შეძენილი პაკეტები. ინტერნეტს, ტელეფონსა და ტელევიზიას აბონენტი ერთი კაბელის საშუალებით მიიღებს. მინიმალური პაკეტის ღირებულება კი 44 ლარი იქნება. ამ ფაში ტელეფონის სააბონენტო და ინტერნეტის გადასახადთან ერთად 48 სატელევიზიო არხის საფასურით შედის. პაკეტების ღირებულება იზრდება მასში შემავალი სერვისების ხარისხიდან გამომდინარე. ინტერნეტს თუ ვილაპარაკებთ, ეს არის სისწრაფე ინტერნეტის. სატელევიზიო მომსახურებაზე თუ ვილაპარაკებთ, ეს არის სატელევიზიო არხების რაოდენობა, ხოლო სატელეფონო მომსახურებაზე თუ ვილაპარაკებთ, მაღალ პაკეტებში, მაღალი ღირებულების პაკეტებში აბონენტს ეძლევა უამრავი დამატებითი შეღავათი, ეს არის უფასო წუთები. Silknet-ის სამმაგი შეთავაზება ხელმისაწვდომია არამხოლოდ იმ აბონენტებისთვის, რომლებიც ახალი ოპტიკური ქსელით სარგებლობენ, არამედ მათთვისაც, ვისაც სატელეფონო და ინტერნეტ სერვისის პილენძის წყვილებით, ეგრეთ წოდებული DSL-ით მიეწოდება. რა მოლოდინი აქვს ამ ახალი პროდუქტისგან? თავად კომპანიას ახლა გიგა ღურუნიშვილისგან შევიტყობთ, Silknet-ის გენერალური დირექტორისგან, რომელიც პროდუქტის პრეზენტაციიდან სასტუმრო რედისონიდან გვერდება. მოგესალმებით ბატონო გიგა. დღეს ტელეფონი ფაქტობრივად ყველას აქვს, უფრო ნაკლებად ინტერნეტი და უფრო მეტი აქვს საკაბელო ტელევიზია. ცხადია თქვენ მოგიწევთ კონკურენტებისთვის აბონენტების წართმევა ამ ახალი ძალიან მომგებიანი შეთავაზებით. როგორია თქვენი მოლოდინი? აი რამდენს შეძლებთ რომ წამოიყვანოთ თქვენკენ მომხარებელი? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ახალი შეთავაზებით ბევრად გაუმარტივებთ ჩვენს აბონენტებს ცხოვრებას, ასე ვთქვათ. 44 ლარად შესაძლებელი გახდება ჩვენი ინტერნეტ მომხარებლებისთვის სამივე პროდუქტის, ასე ვთქვათ, ქონა. ეს არის ტელეფონი, ტელევიზია და ინტერნეტი. ვფიქრობთ, რომ მომავალი წლისთვის ჩვენ სადღაც მარტო თბილისში 100,000 აბონენტს მოემსახურებით ამ სამი პროდუქტით. მე ვფიქრობ, რომ ამ პაკეტში წამყვანი, ვთქვათ, სტრატეგიული მნიშვნელობის მაინც ინტერნეტია, იმიტომ რომ ყველაზე სწრაფად იზრდება მოთხოვნა სწორედ ახლა ინტერნეტზე და ლუფტი აქ ბაზარზე არის დარჩენილი ასათვისებელი. თქვენი მოლოდინი როგორი? ან ახლა რამდენი გიკავიათ ბაზარზე ინტერნეტის და როგორ ფიქრობ წლის ბოლომდე ამ შეთავაზებით რა რაოდენობის წილი უნდა აკრიფოთ? ჩვენ დღეს ვართ საქართველოს ბაზრის 46% და ვართ ლიდერები ინტერნეტ მომსახურებას. ვფიქრობთ, რომ მომავალი წლისთვის ჩვენ გავაორმაგებთ ჩვენს ინტერნეტ მომხმარებელთა რაოდენობას და მათ ექნებათ ყველა საშუალება სამივე პროდუქტი ერთდროულად. ანუ ფაქტურად სხვას არავის აღარ უტოვებთ ადგილს, ხო? 94%, 12% გამოდის თუ კი გავორმაგდა ეს წილი. და აქ უნდა გითხოთ, რომ ალბათ არის კიდევ შანსი დამატებითი, თქვათ, გაფართოების იმ არეალებში, სადაც ახლა არ არის ინტერნეტი. ეს ასეთი ბევრია. აპირებთ თუ არა ამ მიმართულებითაც მუშაობას, რომ იქ შეიტანოთ ინტერნეტი, სადაც ახლა არ არის? პირველ რიგში ჩვენ გვინდა თელი თბილისი გადავიყვანოთ ოპტიკურ ბოჭკოვან ქსელზე და შემდეგ განვავითაროთ ეს ყველაფერი რეგიონებში. მომავალ წელს ალბათ რეგიონების დიდ ქალაქებიდან დავიწყებთ, ასე ვთქვათ, ოპტიკური ინტერნეტის შეთავაზებას. და ბოლოს კითხავთ, რომ თუ კიდე ალბათ ეს იქნება მასობრივი მოთხოვნის საგანი, რიგის თუ გეშინიათ რიგების და რამდენად ხართ მზად იმისთვის, რომ აი ეს გაატაროთ ეს ნაკადი, როგორი იქნება მოლოდინი, სავარაუდოდ პერიოდი მოლოდინის? ჩვენ დღეს მზათა ვართ თბილისში ყველა ჩვენს ინტერნეტ მომხმარებელს უკვე შევთავაზოთ ტელევიზიის პროდუქტიც და სადღაც ზაფხულის ბოლოსთვის ჩვენ დავამთავრებთ ოპტიკის გაყვანას თბილისის ძირითად რაიონებში, სადაც არის დიდი კორპუსული დასახლებები, ხოლო წლის ბოლომდე მთელი თბილისის მოწვას ვაპირებთ. და რიგები არ გაშინებთ. კეთილი, დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას.